საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ლტოლვითა სამინისტრომ ფრანგულ-ქართულ ასოციაციასთან თანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმა. ფრანგულ-ქართული ასოციაცია აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა შესახებ წიგნს გამოსცემს, სადაც აღწერილი იქნება დევნილი ოჯახების ისტორიები. Წიგნში ასევე შევა სამინისტროს მიერ განხორციელებული პროექტები და ხედვა დევნილთა პრობლემების მოგვარების კუთხით ფრანგულ-ქართულ ასოციაციასა და სამინისტროს თანამშრომლობით იგეგმება ერთობლივი კულტურული ღონისძიებები. ამ თანამშრომლობის მიზანი არის ერთ ქვეყანას და ერთ ქვეყნის ორი ხალხთა შორის მეგობრობის გაღრმავებას. ჩვენ ერთობლივად განვახორციელებთ ადგილობრივ თუ საერთაშორისო პროექტებს. ჩვენი სამინისტროსთვის უაღრესად მნიშვნელოვანია მემორანდუმის გაფორმება ქართულ-ფრანგულ ასოციაციასთან. ეს ორგანიზაცია სერიოზული ავტორიტეტით და გავლენით სარგებლობს, როგორც ევროპაში, ისე ზოგადად მსოფლიოში. ის მემორანდუმის საფუძველზე გავრცელებს ინფორმაციას ჩვენ სამინისტროს საქმიანობისა და დევნილთა პრობლემების შესახებ.